გამარჯობა მეგობრებო, ვინც მე გამარჯობა მეგობრებო, ვინც პირველად მიყურებთ, მე ვარ თამთა და ეს არის ელჩის დღიურები. Ჩემი მეურვეობი ეხება საქართველოში მოგზაურობას. ვინაიდან რამოდენიმე თვეა საქართველოში არ ყოფილვარ, გადავწყვიტე რომ ეს არდადეგები გამეტარებინა მონატრებულ ოჯახთან და მეგობრებთან. რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიურმა ვითარებამაც არ შემიწყო ხელი, რომ ბევრი მემოგზაურა საქართველოში, თუმცა ის მაინც მოახერხე, რომ კახეთში მემოგზაურა და თქვენთვის გამეზიარებინა რამოდენიმე კახური ტრადიცია. ხეთი აღმოსავლეთ საქართველოში მდებარე ერთ-ერთი დიდი რეგიონია. იგი ცნობილია ისეთ კულტურულ ძეგლთა სიმრავლით, როგორებიცაა სხვადასხვა ეკლესია, მონასტრები, ციხესიმაგრეები და ასე შემდეგ. კახეთი მევენახეობისა და მეღვინეობის ერთ-ერთი უძველესი კერაა. გამიმართლა, რომ წელს თვალი საკმაოდ ადრე დაიწყო და კახეთში მოგზაურობისას საშუალება მქონდა დავსწრებოდი ამ პროცესს და მონაწილეობაც მიიღო. Ეს გავსინჯავთ რამოდენიმე სახის ღვინოს. ქართულ სუფრას თავისი განსაკუთრებული მახასიათებლები აქვს, რომლებიც განსხვავებულია სხვადასხვა კუთხეში. კახურ სუფრაზე თამადის დატვირთვა და მნიშვნელობა განუზომელია. ზოგიერთი მას დიქტატორსაც უწოდებს. გარდა იმისა, რომ კახური სუფრა მარათონია სმაში, თუ კი სადმე შემონახულია სადღეგრძელოების უძველესი კულტურული სახეები, ეს უპირველეს ყოვლისა კახეთშია. ალაზნის ტალღა მომბუბურე ილიას ხმაზე და წინანდალში ხეტიალით დაღლილი ქარი კახეთი, ნამდვილ ქართველობის ციხესიმაგრე კახეთი დიდი, საქართველოს ერთი მაგარიო, ჩვენ კახეს გაუმარჯოთ, ჩვენ მეგობრებო და ჩვენ საქართველოს გაუმარჯოთ.